ესეც სეზონის ბოლო გადაცემა. ეხლა შეიძლება ვიღაცა მიფიქროს, რომ ქობულეთში ვარ, ამ ბათუმში, სადმე ესეთ კარგ ადგილზე, მაგრამ ვინ რა იცის, რომ ამ თბილისში ვარ და ჩვენი სეზონის ბოლო გადაცემას ვამზადებ. ეხლა ამ წუთში რა ქვია, ლისის ტბაზე ვარ, ხო? ლისის ტბაზე, რომელიც ერთი პერიოდი სხვათა შორის ძალიან გაუბედურებული იყო და ტბას კი არა ჭაობს გავდა ფაქტიურად. მაგრამ ახლა როგორც ხედავთ, ინფრასტრუქტურულად ყველაფერი მოწესრიგებულია, მაგრამ აი ამას ნახდათ არ მოველოდი კვატები თუ დაცურავდნენ წყალში, მაგრამ ფაქტია, რომ თავისებური სილამაზე მაგ ყველაფერს აქვს. ხო, იმას ვამბობდი, რომ მოწესრიგებულია თქო ინფრასტრუქტურა, რაც შესაბამისად ნებისმიერი დამსვენებლისთვის სასიამოვნო ამბავია რა. აქ შევამჩნიე ძალიან საინტერესო სერფინგის დაფებია თუ არ ვწდები რა უნდა ეხა ლისის ტბაზე სერფინგის დაფებს არ ვიცი, მაგრამ მოდი ვკითხო. გამარჯობა, ეს სერფინგის დაფებია? კი, ეს სასრიალო დაფები არის ტალღებზე, მაგრამ აქ გასართობად საკმაოდ კარგია. ლისის ტბაზე სერფინგის დაფები? კი, აქ ანუ ვასწავლი აფრიან სერფინგს, ვინდსერფინგს. ეხლა ხან ჩამოვიტანეთ და საკმაოდ საინტერესო და ლამაზი და ჯანსაღი სპორტია. ქართველებს მოსწონთ, აი ეს ვნახავთ, ჯერ გაუგიათ, ამის გემო რა არის? არა, გაგებით არ გაუგიათ, ძალიან იშვიათმა იცის რა არის და რისთვის გამოიყენება. აქ სერფინგის დაფების ხირაობა შეიძლება რა ღირს ეს საათებით? 1 საათი 8 ლარი, კი, დაბალი ფასია. მინდა რომ დავაინტერესო ხალხს. კი. უსაფრთხოებაც დაცულია ყველანაირად. თავად თქვენ თვითონ თუ იცით ამ იცი ალბათ. კი, რა თქმა უნდა, მე თვითონაც ვინდსერფინგზე, ქარის სერფინგზე მოღვაწეობ და მინდა რომ განვავითარო საქართველოში და შესაბამისად, როცა მსუბუქი ნიავი არის, მაგ შემთხვევაში ვასწავლით დამწყებით. მე მგონი ეს ნიავიც ყოფნის ხო მაგას? კი. სხვა შორის ზიფოსელ მოკვლევა მინდა გითხრათ, რომ ეხლა აქ მაინც და მაინც რო გითხრათო ცხელა ან რაღაცა ისეთი გაუძალის სიცხეა თქო მოგატყვებს. შვენიერი ამინდია დასასვენებლად გასარუჯათაც ეს ძალიან მაგარი რაღაც აღმოაჩინე 8 ლარად საათის ვისაღარაკის. კი, ძალიან იაფია, იმიტომ რომ უბრალოდ ხალხმა არც იცის და მინდა რომ დავაინტერესო, გავარკვიო. მაღალი ფასი შესაბამისად არ ადევს, იმიტომ რომ ნაკლებად პოპულარულია საქართველოში და უმრავლესობამ არ იცის. მაგრამ ადრენალინის მოყვარულებისთვის მე მგონი ერთ-ერთი საუკეთესო საშუალებაა და მათთვის, ვისაც ადრენალინის გამოყოფა გიყვართ, ხო, და რაღაცა ისეთი ექსტრემალური სპორტები, მე ხო იცით როგორი წინააღმდეგი ვარ, ეგრეთ წოდებული ბაიკერული მოღვაწეობის და BMW-ით გიჟური სიჩქარით სიარულის, აი სად შეიძლება იაფად, სწრაფად და სიცოცხლისთვის უსაფრთხოდ გამოყოთ ადრენალინი. ბოლო-ბოლო არ დაიხჩობი შენაკა. არანაირად, რა თქმა უნდა. სახელი თქვენი? შალვა. შალვა, ძალიან კარგი, აი შალვა გარანტი ინსტრუქტორს ჩაუტარებ ალბათ. კი, თავისთავად. ახლა ნახე კაცი ზის, სწორად ზის ეს კაცი? თავისთვის გაიწევს. სწორად თავისთვის გაიწევს, კი. თორე საერთოდ ამ დაფებზე უნდა იდგე. იდგე წესი. კი. ძალიან კარგია, მოკლედ წარმატებები, აბა. მოკლედ აი რა მოვაჩინეთ, ფაქტია რომ ლისის ტბაზე საუკეთესო გასართობი საშუალება ყოფილა ერთ-ერთი ეს სერფინგის დაფები და კიდევ ერთხელ განმეორდები რომ ადრენალინის გამოსაყოფად საუკეთესო საშუალებაა. დაცულია როგორც ვატყობ სისუფთავე, ხა მე რო ვეძებ და ვერ პოულობ ქაღალდის ნაგლეჯს ვერსად, კარგია ეს. მომწონს ეს იხვებიც მომწონს, ყველაფერი მომწონს აქ და შესაბამისად აი ეს სარეკრეაციო ზონა ქვია, თუ არ ვწდები ამას, სარეკრეაციო ზონაც კი ისეთია რა, ანუ აი რომ მოგინდება დასვენება. არ ვიცი სოფელში ცხონებული ბებია ჩემი ხვიჩუჭულებს როგორ უძახდა, აღარ ვიცი, არ იცი როგორ ეძახიან იხვებს, თქვენ არ იცით? მეც არ ვიცი და ნუ წავიდნენ, კაი არ დაუძახე. ხო, ანუ მოკლედ პირველი ზონა, რომელშიც ჩვენ მოვედით, ლისის ტბის ზონა, შემდეგ გადავინაცვლებთ თბილისის ზღვაზე, მერე მოვინახულოთ კუს ტბა და განმეორდები რომ დღევანდელი ჩემი სეზონის ბოლო გადაცემა არც ერთ კონკრეტულ მომღერალს და არც ერთ კონკრეტულ ასე ვთქვათ ვარსკვლავს არ ეძღვნება, ის ეძღვნება თბილისში დარჩენილ მოსახლეობას დამსვენებელს, რომელიც შეიძლება ვერ ახერხებს წელს ჩემსავით.
ჩემსავით ვერ ახერხებს ქობულეთში და ბათუმში დასვენება სამწუხაროდ მხოლოდ ეს ორი დასასვენებელი ზონა შეგვჭა აღარც ბიჭვინთა აღარც სოხუმი და აღარც კაი ცხოვრება მაგრამ რაც გვაქვს იმას თუ გავუფრთხილდებით დამერწმუნეთ სოხუმის დაგვიბრუნდება ბიჭვინთას დაგვიბრუნდება და ყველა დანარჩენის რაც კი შეიძლება რომ ჩვენი გახდეს ოდესმე მით უმეტეს წელს არჩევნებია დაპირებებს ბლომად დაუხრათ მოვისმენთ შესრულების მხრივ არ ვიცი როგორ იქნება საქმე მაგრამ ფაქტია რომ მხოლოდ ბათუმი და მხოლოდ ქობულეთი ვერ გვიშველის ჩვენი სოხუმის დაბრუნებაც გვინდა კარგი დავათვალიეროთ ახლა აქ რა ხდება და მე გადავინაცვლოთ თბილისის ზღვისკენ ხო, ტერიტორიაზე რომ მაშველები არიან, ეს ყოველთვის მომწონს ხოლმე, იმიტომ რომ ეს ხალხი თავის საქმეს ყოველთვის კარგად აკეთებს და მოდი აბა ერთი ვკითხოთ, რამე ისეთი. გამარჯობა მეგობარო. გამარჯობათ. როგორ გიკითხო? მუშაობ? კარგად. დიახ. ეხლა გადაცემას ვამზადებ თბილისში ჩარჩენილ დამსვენებლებზე, რომლებიც ლისის ტბაზე, კუშტ ტბაზე და ასე შემდეგ მოღვაწეობენ და შენ რაღაც აი გიყურებ და არწივის თვალებით ათვალიერებ. მქონია რამე ესეთი ცუდი შემთხვევა ჯერ რომ დაგჭირვებია შენი? წავისგა. არის ხოლმე ზოგჯერ, მაგრამ აი ბოლოს ოდის გახსოვს რომ ვიღაცას დაჭირდა დახმარება. ან რატო დაჭირდა? რა ჩემს მორიგეობაზე ამ სეზონზე ჯერჯერობით არა. დიდი ხანია მაშინ. არა, საერთოდ დიახ, 3 წელი. მესამე პოსტი რა? მესამე პოსტი. შენ ახარ მესამე? დიახ. მშვიდობა. ინტერვიუს ვიღებს. გადაცემას იწენენ რა. იციან თქო. ესე იგი ყველაფერზე კონტროლია რა. ანუ დაველოდოთ, ანუ ესენი არიან რომ მოდიან? კარგი, აი ხა ნუ დაველოდოთ სმენის უფროს, ხო სმენა ქართულად როგორ არის არ მახსოვს? ცვლის უფროსიო. აი ცვლის უფროსი მოდა, ცვლის უფროს კითხოთ შესაბამისად უფრო კარგად შეიძლება გაახსენდეს რაღაცები, რაც სახელი დაქვია ცვლის უფროს? ვანო. აბა ბატონი ვანო რომელია? გამარჯობათ. აჰა, ესე იგი ძალიან ესეთ სიტუაციაში მე თუ არ გავხდი გადასარჩენი, კარგი იქნება, მაგრამ არ ვაპირებ ჯერცრუას და ბატონ ვანოს კითხოთ ახლა რეალურად რა ხდება ლისის ტბაზე. გამარჯობათ ვანო ბატონ. როგორც მივხვდით, ცვლის უფროსი თქვენ მზადებით, ხო? დიახ. ძალიან კარგი გადაცემას ვამზადებთ თბილისში დარჩენილ ასე ვთქვათ დამსვენებლებზე და ლისის ტბას ამოვაკითხეთ. გამარჯობათ. და მაინტერესებდა რეალურად თუ იყო რამე ექსტრემალური შემთხვევა ჯერჯერობით ამ სეზონზე და ადრე. ამ კითხვებზე ეხა ჯერჯერობით ესენჩი არ გამაგზავნო ეხა თუ ძმა ხარ. არა, მე ვერ გაგცემთ ეხა ამ კითხვებზე უნდა დავიკითხოთ ჯერჯერობით. ჩვენ უკვე დავიკითხეთ და შემოგვიშვით გადასაღებად. ჩვენი უფროსები არ არიან, ჩვენი უფროსები ან შინაგან საქმეთა სამინისტროს საგანგებო სიტუაციების მართვის სააგენტოში მუშაობთ. არა, ვიცი, ეგ ვიცი. დიახ, ჩვენ არ ეხლა მანდისევ გიორგაძეა უფროს თუ მე ჩავრჩი სააკაშვილის დროში. აღარ არის ხო გიორგაძე? არ უბრალოდ რა მაინტერესებს, იცი ვინმე თუ რასაც გნებავთ, 1-2 წუთი დავრეკავთ და მე რაც გაინტერესებს ყველაფერს არაფერ მეტეს ვინმე თუ დაღუპულა ვინმე თუ გადარჩენილ ჩვენ. არაფერი შევეკითხებით მაინც რა უფროსობას და მე ყველაფერზე დეტალურად გაგცემთ პასუხს. ისე როგორ ტეხას ყველაფერზე რო აი შინაგან საქმეთა სამინისტროსავით პრეს-ცენტრში გაგზავნიან ხოლმე, როცა შეიძლება რომ ნუ თქვენი სამსახური გაქვს რას გერჩით, მაგრამ თავარია რომ წარმოიტყოს 1-2 წუთი 2 წუთი გადავრეკავთ. კი ბატონო, მაინტერესებს თუ რამე მოხდა ისეთი. კი ბატონო, გადარეკეს და სიამოვნებით გავაგრძელოთ. კარგი. 100-ია თუ ისია, ყველაფერი რიგზია. წესია, წესებს უნდა დავემორჩილოთ. ნახოთ, გადარეკამე და მერე ვიკითხოთ თუ მომხდარა რამე ექსტრემალური. მანამდე კი დავტკბეთ აი მშვენიერებით, რასაც ლისის ტბა ქვია. ხო, ნუ მოკლედ ესეა. არაფერს ისი ბოდიში, ბიჭი თქვენ მადლობა. არაო
ყველაფერი კარგიო, მაგრამ მაინც არაო, პრესცენტრთან დაარეკეთო და პრესცენტრთან გაარკვიეთო, შეიძლება თუ არა პასუხის გაცემა დავემორჩილოთ ეს პრესცენტრთან არ დავრეკავთ, იმიტომ რომ შიდა საუბრებში გავიგეთ, რომ უბედური შემთხვევა არ მომხდარა, მხოლოდ რაც ნასვამი ხალხის ჩასვა საბანაოდ და მსგავსი რაღაცები, ეს მე მგონი ისედაც უნდა იცოდეს წესი დამსვენებელმა, რომ წყალში არ შეიძლება. აი ეს გავიგეთ, რომ რაღაცა გადარჩენის მომენტები ყოფილა ესეთი ადამიანების, ვინც ბედავს და ნასვამი ჩადის წყალში. კარგი, დავიძრათ იქით. ესე იგი, რა თქმა უნდა, ტურისტები თბილისშიც არიან და ამასინათ ბათუმში და ქობულეთში ვიყავი, რაღაც ჯაზ ფესტივალთან მასალა გავაკეთე ჩვენი Stars Jazz-თვის ონლაინ ტელევიზიისთვის, რომელიც სხვა შორის არის სვენებს და იქაც იგივე სიტუაცია დამხვდა, რასაც აღვხედა უამრავი ტურისტი არა საქართველოდან, არამედ ჩვენი მოძმე ერის წარმომადგენლები. ამ შემთხვევაში რისის ტბაზე უამრავი ირანელი და ერაყელი შევამჩნიე, არაბები ძალიან ბევრი არიან და ქართველებს სხვა შორის რაღაცა ძალიან ნაკლებად ვხედავ. არ ვიცი სად ისვენებენ, ალბათ სოფლებში, სუფთა ჰაერზე და მთაში, მაგრამ ფაქტია, რომ ტურისტების რაოდენობამ ჩვენს ქვეყანაში იმატა. დარწმუნებული ვარ, მაინც და მაინც არა იმისთვის, რომ ქრისტინა აგილერას კონცერტი უნდა ნახო. არამედ იმიტომ, რომ უბრალოდ გასაგები და სამწუხარო მიზეზების გამო თურქული კურორტები დაიკეტა, ეგვიპტური კურორტები დაიკეტა. წინ იყურე, კაცო, ყავა არ გადაასხა ვინმეს. და აი ესეთი მძიმე ამბების გამო საქართველოს ტურიზმი გაცილებით აი ესეთი მსხვილ კალიბრიანი გახდა, რისი დასტურიც არის გინდაც ლისის ტბაზე და გინდაც ქობულეთზე და რა ვიცი მე ბათუმის ბიჩებზე მოსიარულე აი ესეთ არაბულ ფორმებში ჩასმული გოგო ბიჭები. ნახე რა ვიპოვე, საჩემო რაღაცა ვიპოვე, სხვა შორის რაო, ქალაქ თბილისის მუნიციპალიტეტის მერია. თათო, ჯიგარი ხარ, მადლობა ესეთი კაი რაღაცები რო გააკეთე. შემჩნეული მაქვს ეს ტრენაჟორები ბევრგან ქალაქის მასშტაბით და როგორც აღმოჩნდა, ლისის ტბაზეც ყოფილა თურმე. ეხლა აქ არ ვიცი ინსტრუქტორი ჭირდება თუ არა ამ საქმეს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე რო ტრენაჟორები მჭირდება, ზუსტად ვიცი. არც თქვენ არ იტყოდით უარს, ხო? ესე იგი, ძვირფასელი მოყურებლებო, ცალი ხელთ, ვაიმე. სანამ გაგეხარდა უფასოდ რო დადგეს ესეთი ამბავი. ხო მოდი აი ვკითხოთ ერთი ამ ხალხს რა. ოპა! მე თუ ასე გავაგრძელე. ხო, აი სხვა შორის მაინტერესებს რა ეს უფასო ტრენაჟორები, ფასიანი კი იცი რა ძვირი ძღირს და. კი, ვიცი რომ ძალიან ძვირი ღირს და ვერ უწდები რომ სიტყვაზე ეს თანხა გადავიხადო. კი, რამის უკვე ერთი 5 დღეა რაც უკვე აქ დავდივარ, ამოვდივარ, იმიტომ რომ მინდა რომ შერადგინა ტრენაჟორები, თო შვარცნეგერს გავხარ თუ ყოველთვის ფორმაში გინდა. მინდა რომ ფორმაში ვიყო რა. რომ კარგი სხეული ქონდეს რო იტყვენ ელემენტარულად და ჯანმრთელობისთვისაც კარგია თავისთავად. ტრენაჟორები ჯანმრთელობისთვის კარგია, გამიგია, მე მახსოვს გამბავი და რა ვიცი მეც მეცდები რომ აკვეთე ხა. თან იცი რა არის? უფასო ტრენაჟორები რო არის, ხალხიც ბევრი დადის თავისთავად, იმიტომ რომ საშუალება რო არ არის, არასახსრების რო გადაიხადო. ამიტომ მოდიხარ და ხშირად ვარჯიშობ და დათო ეს რა კაი საქმე გაგიკეთებია ჩემო ნარმანიას მიმართავე ხარ რა ხო ნარმანიამ გააკეთა დათო ალბათ რა ვიცი მუნიციპალიტეტი ეწერა მერიის დიდი მადლობელი ვარ რომ არის საშუალება რომ ივარჯიშო და შენი საქმე გააკეთო რომ იტყვენ კარგად და აი ასე მოდი ეხლა ამან თქვა რომ არ მჭირდებაო მე ვამბობ რომ მჭირდება აბა მესამე კაცი რას თქვის ეხლა მჭირდება თუ არა გამარჯობათ თქვენთვის როგორი მისაღებია ეს შვენიერი პირველ რიგში მოგესალმებით მე ვარ გამიშვილი მოქალაქე ძალიან მიხარია რომ დადგეს ქალაქში რა თქმა უნდა ეს უფასო ტრენაჟორები იმიტომ რომ ნამდვილად არ არის ბევრ პარტში შემომჩნია კი დღევანდელ ცხოვრებაში მის პირობები და საშუალება რომ იაროს ადამიანმა თანხა არ არის მისი ძალიან მიხარია რომ ნამდვილად დადგეს ეს ტრენაჟორები და საერთოდ ეს ყველაფერი რო გააკეთეს ხშირად ამოდიხარ ხოლმე კი აი ამ ზაფხულ განსაკუთრებით ძალიან ხშირად დაიწყე ხო კი ეხა ამას არ ჯობია წავიდე წამო 1.50 ხინკალი ავიღოთ წვადი ავიღოთ ქაბაბი კაი პივა რა დროს ტრენაჟორები აა საერთოდ ჯანმრთელობისთვის უფრო ვარჯიშია ჩემი აზრით ხელმისაწვდომი ვიდრე ის ხინკალი და ის მწვადი და ის პივა რა აი ქართველობას გვართნევენ ხა აი ეს გვაქვს რა რომ აი ვფიქრობთ დალევაზე ჭამაზე აი ძალიან კარგია რომ აი წონის დასაგდებად თუ ვისაც გამოდგებდეს არა ნამდვილად რა ვიცი აი კარგია რა
სულ წაგვართვეს ეს ქართველობა, აღარც ხინკალი, აღარც ქაბობი, აღარც ქალები, აღარც ისეთი დრო მოვიდა კაცები. ხო, რა ვიცი. მოდი, აი, ცოტა წავივარჯიშებ და მე ჩვენ გზას მოვნახავთ დანარჩენი კურორტებისკენ. იმას ვამბობდი რომ მაცაცო წყალი იმას ვამბობდი რომ ყოველდილით რო აქ ამოვიდეს კაცი ან იქ სადაც მონახავს ამ კაი რაღაცებს და იქ ივარჯიშოს საერთოდ არ დაგჭირდება მე მგონი არანაირი სხვა ტრენაჟორი იმიტომ რომ მე მგონი ყველაფერია ცოტა მძიმეა ჩემთვის მაგრამ უნდა მივეჩვევი მეც ხო თბილისში შემორჩენილი ქართველი დამსვენებელი ვარ. არა ბათუმი, არა ქობულეთი, არამედ რაღაც სხვა. ჩემი თბილისი. ხო, მორჩით ლისის ტბაზე გადაღებას, აქედან თბილისის ზღვას მივაკითხოთ და შემდეგ კუსტბაც მოვინახულოთ. თუ დრო დაგვრჩა, თბილისურ აუზებსაც მივაკითხოთ. ნახოთ იქ რა ხდება. ყოველ შემთხვევაში აი ეგ ეს არწერა ძალიან მომეწონა. სამწუხარო რომ გვჭირდება ამის შეხსენება, მაგრამ ფაქტია რომ გვჭირდება. ისე მაინც გავაკეთოთ, რომ სირცხვილით, აი ამის ხათრით მაინც არ გადავაგდოთ ხოლმე ნაგავი. წავედით. ეს ეს თბილისის ზღვა. ამოვაკითხეთ. სხვათა შორის ერთ-ერთი ისეთი მოხმარებადი ტერიტორია იმ გაგებით ვამბობ, რომ ახლა ვერ ვხედავ მაინც და მაინც აქ მომხმარებლებს ზღვის ალბათ ამინდის ბრალია, ღრუბლიანიცაა. ხო, იმას ვამბობდი, რომ თბილისის ზღვა არის ერთ-ერთი საუკეთესო ადგილი თბილისში ჩარჩენილი დამსვენებლებისთვის. არ ვიცი, რამდენად სუფთა, სხვათა შორის ჩავიდეთ და შევამოწმოთ, რამდენად სუფთა ეს წყალი. კი ამბობს კონკრეტული სამსახურები, რომ თბილისის ზღვა, ლისის ტბა და კუსტბის წყალი ექვემდებარება, ასე ვთქვათ, ცურვის მოყვარულებისთვის, მაგრამ რა ვიცი, მოდი ახლოდან დავხედოთ, აბა რამდენად ექვემდებარება ეს წყალი ბანაობას. როგორც აღმოჩნდა, ტურისტები არც თბილისის ზღვას აკლია, მაგრამ ძალიან მაგარი რაღაცა ვიპოვე ხამე. რა წერია ხო? ნახვამდის, ну რაღაცა, მოკლედ ეს გასახდელია. გამოსაცვლელი ქვია მაგას და არ ვიცი მან როგორ უნდა გამოიცვალოს, მაგალითად მეტრა 80-იანმა ადამიანმა. პრინციპში გამოიცვლის, ქვევით ხო არაფერი გამოჩნდება და ზევით არაოშოს. კაი, გადავიდეთ, აბა თბილისის ზღვის რა ტერიტორია ეს არის? თემქის მხარეს ეძახიან, მე მგონი ამას და შესაბამისად ჩვენც ცოტა უცნაური ბილიკებია, გზას ვამბობ თორემ რა გზა, ვიწრო ბილიკი კლდეზე და მაყურებელმა მაინტერესებს, აი ეს თუ იცის რა არის, აი ზევით. აი ეს არის საქართველოს ისტორია. საქართველოს ისტორია, სადაც თბილისში შემორჩენილებო, გირჩევთ რომ ახვიდეთ, ზურა წერეთლის ნამუშევარია და ძალიან ბევრ რაღაცას გაიგებთ, აი იქ რაც შეიძლება იხილოთ. ძალიან ბევრი წმინდანის ცხოვრება, ესეთ საინტერესო სკულპტურები და ნამუშევრებია. როგორც ჩანს, ცხელი სიმინდი და ფანტა და სემიჩკა მარტო ქობულეთში და ბათუმში არ ყოფილა. საინტერესო აქაც აი ქალბატონი გაჭირვება რას არიზავს ადამიანების ცხოვრებაში. აი როგორც ჩანს ირანელი სტუმრები აქაც ყავს. კარგია.
ერთი მაინტერესებს, აბა წყალი თუა, თბილი და საერთოდ თუ ღირს ამ წყალში ბანაობა. მოდი აბა თუ გადავარდი. ხო, თბილია. თბილია, მაგრამ რო გითხრათ რომ სუფთაა თქო მოგატყუებთ, იმიტომ რომ რაღაცა მაინც და მაინც არ მომწონს აი წყალმცენარეების, მაგრამ ისევ წყალმცენარეები ჯობია რაღაცა საშინელი ნაგავის დაყრას. სხვათა შორის კარგია ინფრასტრუქტურა რო გამართულია, შეზლონგებსაც აქირავებენ. გამარჯობა, თქვენია შეზლონგები? ნახის ახლა ამის ქირაობა. 3 ლარი მთელი დღე. მთელი დღე 3 ლარი? კი ბატონო. ვა, ესე იგი ქობულეძე იაფიფასები ქონებთ, იმიტომ რომ 5 ლარი ღირდა და მე მგონი 2 საათი. მე არის დამსვენებელი თუ ისი არა? შაბათ კვირას უფრო მეტი ხალხია ვიდრე ისეთ დღეებში. კი ბატონო. მზეა ის არის ქარია თუ მწვიმა, არა აქვს მნიშვნელობა შაბათს. არა, ხა როდესაც სტუდია მინდია, ხალხი არ არის, ნაკლებად. აი ხა რა ხალხიც არის, ამას ცოტა ქვია თუ ბევრი? ცოტა ქვია? კი ბატონო. და შენც მე მგონი მაინც და მაინც არ გაქვს დღეს მუშაობა. დღეს შედარებით არ მაქვს. შაბათს უფრო მუშაობა მაქვს ვიდრე ისე მაშველებს კითხე და ჯერჯერობით და საბედნიეროდ აქ უბედური შემთხვევა არ მომხდარა. ისეთი უბედური შემთხვევა არ მომხდა. არა, ნახჩით არ. თორე ისე აი ნასომები და ეგეთი ტიპები ჩადიან ხოლმე კიდე? შედია. მუშაობს სამაშველო სამსახური. კი ბატონო, კარგად მუშაობ. შენ აქ აპირებ როგორც მივხვდი მთელი ზაფხულის გადარებას. კი ბატონო, არა, ბათუმის მიდივარ დასვენება. აჰა. მე ჩაგანაცვლეს ხო? კი ბატონო. ძალიან კარგი, წარმოდები. ხო, ну, მოკლედ 3 ლარი მთელი დღე შეზლონგი არ არის ზვირი, მე მგონი. ცოტა ეს მუსიკა მიშლის ნერვებს. ძალიან ხმამაღლა. რაც შეეხება ინფრასტრუქტურას, როგორც გითხარით, პლიაჟის სისუფთავეს, მაინც და მაინც დაბინძურებული არ მეჩვენება, თუმცა ეს სანაგვე ყუთები იმისთვის დგას, რომ მე აქ შერგებული, ასე ვთქვათ, საზამთრო და სიმინდები აი იმ ადგილისკენ გავუშვათ და ძალიან თამამად გამოვიყენოთ სანაგვე ყუთი იმისთვის, რისთვისაც ის არსებობს. ხო, თბილისში ჩარჩენილებისთვის ესეც მეორე ადგილი იმისთვის, რომ დაისვენონ და გაირუჯონ. მე მგონი აქ გასარუჯად უფრო ამოდის ხალხი ვიდრე საბანაოდ. არა, თუმცა რაღაცა ვიტყუებენ. ნახე წყალშიც რამდენი ხალხია შესული, შეხედეთ ენგო. აი ეხა ეს საზამთრო აკა იქნებოდა თენგო ნახე. შვენიერი საზამთროა. მართალია. ცივია და არ ვიცი ხა ამ საზამთროს ვინ მიირთმევს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში კაი თბილი საზამთრო, წყლიდან ამოსვლის შემდეგ კარგია, მაგრამ თავარია ამის ნარჩენები აქ არ დატოვონ და იქ გაუშვან სადაც საჭირო. მე არ ვიცი ვისი ეს. თქვენი საზამთროა? შეგერგოთ. აი გოგოები ლუცს მიირთმევენ და დარწმუნებული ვარ მე ამ ყველაფერს სანაგვე ყუთზე გაუშვებენ. გამარჯობათ ახალგაზრდებო, როგორ ისვენებთ? კარგად? ამას აიღებთ ხო მე ამ პივის ბანკებს და რაღაცეებს? ხო აიღებთ? აუ, აქედან წავიდეთ. თან წავიღოთ ეს ლუდის ბოთლები? ესე იგი ჩვენ აი ქალბატონმა გვირჩია რომ ეხლა აქედან დაახიოთ და თან წაიღეთ ეს ლუდის ბოთლები და ეს ნაგავიო. კარგით, აი მოდი წავიღოთ, დაუჯეროთ. არა, თქვენ წაიღებთ, კარგით, მაშინ დავაბრუნებ. აი ხა ვინც იმ თვითფინალში ზის იმათი ბედი მომცათქო როგორ ვინატრო პრინცესში მოდიან თბილისში არ მიდიან, მაგრამ სადღაც ხო იყვნენ და საიდანღაც ხო მოდიან. არცი ვინც ვერ წახვალთ თურქეთის კურორტებზე დასასვენებლად, ვინც ვერ წახვალთ ეგვიპტის კურორტებზე დასასვენებლად და აი მათი ბედი არ გექნებათ, აი ისევ აქ მოგვიწევს. ჩვენებურ თბილისის ზღვაზე, კუს ტბაზე და ლისის ტბაზე დასვენება. ეხლა თბილისის ზღვიდან გადავინაცვლოთ კუს ტბაზე. რა ხმამაღალი მუსიკა და არაწუხებს დამსვენებელს ეს ყველაფერი. ესეც გაითვალისწინეთ, ვინც აქ ამოსვლას გადაწყვეტთ. საინტერესო ადგილი აღმოვაჩინე, ხო? ჩუბინი,
დაახლოებით მაინც ხვდებით რა შუაში იყო ხო ეხა ჩუბინი ჩემთან მიმართებაში კი ჩუბინი მიზანში ზუსტ მსროლელს და გამრტყმელს ნიშნავს ერეკლე მეორეს ყავდა ჩემი გვარის სპეცგვარდია ასე ვთქვათ სპეცნაზი მეისრები რომლებიც 10 ისრიდან 10-ვეს მიზანში არ ტყავდა და აქედან მოდის ეს გვარი ხო ახლა აღმოაჩინეთ ხო რო გითხრა მოგატყუებთ იმიტომ რომ დიდი ხანია ვიცი რომ ეს არსებობს აქ კუსტბაზე ამოვედით ეს ჩვენი მესამე ლოკაცია სადაც გავამახვილებ ყურადღებას უფასოდ ქვია ალბათ უფასოდ შეუძლია თბილისში დარჩენილ დამსვენებელს მოვიდეს და გაერთოს და ისვენოს აღარ მოვინდომეთ და აღარ შეუარეთ ასეთ ფასიან და ძვირფასიან აუზებს და ზუსტად ეს სამი ლოკაცია ნახე რა ლამაზია რა მაგრამ ეხლა ჩვენ ისეთ ადგილზე მივდივართ საიდანაც გაცილებით ლამაზად ჩანს ეს ყველაფერი. აგე აი ქუნ დავიდეთ, ნახე, სულ ზევით მთაზე და მე თქვენ სხვა შორის ტურისტებს მიმართავ ეხლა და იმათ ვისაც დასვენება უნდათ, ძალიან კარგ გზას გასწავლით და გაგიკვალოთ, სად შეიძლება თქვენი მინიმალური დოზით ადრენალინი გამოყოთ. გარდა იმისა, რომ კუსტბაზე წრეები არ ტყათ. წამომყევით? ხო, აი იმ ადგილზე მინდა აგიყვანოთ, ეხლა სადაც მე ძალიან ხშირად ავდივარ ხოლმე და ეს ცოტა ისეთი ტერიტორია, მაინც და მაინც მაღალქუსლიანებით მოინდომებთ აქ ამოსვლას. კუსტბის წრეს რომ შემოუხვევთ, სადღაც 100-200 მეტრში ხო? აი ეს ამოსახვევია, ტყეში ადიხარ აქედან, სხვა შორის საფეხმავლო ბილიკი ქვია ამ ყველაფერს და ამ ბილიკიდან შეგიძლიათ მერე სხვადასხვა გადახვიდეთ იქ სოფლებში არ ვიცი მე არ გადავსულვარ, მაგრამ ეხლა მე სადაც თქვენ აგიყვანთ იმ ადგილებში ძალიან მოგეწონებათ ზუსტად ვიცი. ცოტა ისეთი ოღრო-ჩოღრო სასიარულოა, მაგრამ მოგეწონებათ. დარწმუნებული ვარ. ესეთი შესანიშნავი ადგილებია და როგორ არ უნდა დატკბე ამ ბუნებით, როგორ არ უნდა გიხაროდე, რა უნდა გიხაროდეს, აი მეც ეს რა არის, ნუ აი ქალისაცვალია. ნუ კაი, ყველაფერი გამიგია, ეს ცარიელი ბოთლები და რაღაცა იმა. სველი სალფეტკი მომაწოდე გეხვეწები რა. კომენტარის გარეშე. კუსტბის ზემოთ არის ეს მთა, სადაც მე მოვდივარ და შესანიშნავი კანიონი ვიპოვე. თქვენ მაინც და მაინც აქნო იბოდიალებთ ჩემსავით, მაგრამ ექსტრემალური დასვენებისთვის ეხა არ ვიცი კამერაში გამოჩნდება თუ არ ნახე რა ვიპოვე. უნდა ვანა სასაჩუქრე ყუთი ვიპოვე. ეს ალბათ წეღან რომ ქალისაცვალი იყო ის აქ აჩუქა და მე იქ დააგდო არ მოეწონა თუ რა იყო არ ვიცი მაგრამ ყოველ შემთხვევაში საჭირო ორგანოები თუ აი ამ ყველაფერს მართლა კანიონი კი არა რაღაცა უბრალოდ პატარა თხრილია მიხედავე კუსტბის ზევით ვართ არც ისე შორს კარგი იქნება იმიტომ რომ რამდენადაც მე ვიცი აქ ძალიან ბევრი დამსვენებელი დადის მათ შორის უცხოელი დამსვენებლების და აი თუ გინდათ ჩემს სიტყვას თუ არენდობით კაცში შეგიძლია პირდაპირ გამოაჩინოთ ეს ადამიანი. Опа! Გადავრჩით? Здрасте, ребята. Здравствуйте. Приятного отдыха. ხო, აი ეს ხიდი არ ვიცი რატოა გადებული აქ, მაგრამ აქედან ადრე წყალი გამოდიოდა და ახლა ცისკარას გადაკეტილი აქვს ეს წყალი. ცისკარა. შემოიხედე. გენაცვალე, ხინკალი არ გეგონოს. რაღაც ღმულებია. აქედან ნაკადული გამოდიოდა, სად წავიდა ის არ ვიცი. ახალი დამშრალია. რატომღაც ხო, ეს არ მომეწონა ეს ამბავი, იმიტომ რომ მაყულის ბუჩქები ხო საერთოდ. და აი აქედან ის წყალი რო გამოდიოდა მთიდან, ხო? აი ეს ჩადიოდა და ეგ შესანიშნავი ჩანჩქერი იყო. რომ არა ეს შემაწუხებელი მუსიკა, რაც ქვევიდან მოდის. დანარჩენი ყველაფერი კარგია რა. სუფთა ჰაერი, რამდენადაც არ უნდა გაგიკვირდეთ. აქ სუფთა ჰაერია, ნიავი, ქვევით. ვინმე იფიქრებს, რომ ეხა ეს თბილისია? შეხედე.
რა ლამაზია. და აქეთ კიდე კუსტბა. აგერ შენივრად ჩანს აქედან და ჩვენი თბილისი. ჩვენი დედაქალაქი, სადაც ეს შემორჩენილი საზოგადოება იხრუკება და იწვის ამ სიცხეში. თუმცა ყოველთვის სიცხე არ არის ხოლმე. ეხლა მე ანძას დაგანახებ, ნახეთ თენგო. თბილისის ანძა ხომ ჯობია იფერს. აი ეს არის ის ანძა, სეფას ბიჭებმა რომ უმღერეს თავის დროზე და მე ვთვლი რომ ერთ-ერთი კარგი საუკეთესო სიმღერა გააკეთეს. და მომწონს მე ეს ამბავი. ხო, დასასვენებლად ვამბობდი, ხა სხვა თემაზე რო არ გადავიდეთ, აი აქ ცოტა ფრთხილად უნდა გადავიხედო, თორე აქ თუ ჩავარდი, სული არ დაყვება ბოლომდე. ხო, შორის ექსტრემალური ტურიზმის დამსვენებლებ მოყვარულთათვის ეს საუკეთესო ადგილია. მოგატყუებთ რომ გითხრათ რომ იქ ვარ ჩასული თქო და ახლაც სურვილი მაქვს იქ ჩასვლის თქო, ვერც ამას გეტყვით, თუ არ ჩავარდი ალბათ იქ მე ძალით ვერან ვერ ჩამიყვანს, მაგრამ ამით იმის ჩვენება მინდოდა რომ კუსტბა მხოლოდ კუსტბა არ არის. აქვს ესეთი შესანიშნავი მიდამოები, ოდნავ ზევით თუ ივლის და ნაბიჯს გადაადგავთ ჩემთან ერთად ნახეთ თქვენ რა სილამაზეა, თუ გზაში არ გაგიფუჭებს ხასიათს, იქ რაღაც დავარნილი საცვალი, ბოთლებიც არიელი და ასე შემდეგ. ჩვენ ახლა აღარ აუყვებით, მაგრამ აი თენგოს თხოვ აჩვენოს, იქით ზევით არის ბილიკები. და ეს ბილიკები თუ არ ვწდები რაღაც სოფლებზე გადადის კიდეც. მოკლედ ეს მინდოდა მეჩვენებინო თქვენთვის, მათთვის, ვინც თბილისში ხართ შემორჩენილები და ვისაც გაქვთ იმის პრობლემა, სად დაისვენოთ უფასოდ, გემრიელად და ხარისხიანად. ჩავიდეთ ცოტა კუსტბასაც შემოურბინოთ, ნახოთ იქ რა ხდება და მე უკვე დავემშვიდობოთ ჩვენს მაყურებელს. აი ახლა აქედან ისე უკან თენგო უნდა დავეშვათ. სხვა გზა არ არის. სხვა შორის რო გქონდეს პარაპლანი თუ დელტაპლანი არ ვიცი რა ქვია იმას დიდი სიამოვნებით გავფრინდებოდი აი აქედან. მაგრამ ფრენა არ შემიძლია. სხვათა შორის ჩამოვედით ახლა ზემოდან და მე აქ ერთი ხე მინდა განახოთ, არის კადრში ალბათ კარგად ჩანს. იმ ხელაზეა შეძდილი ერთი ტოტი მეორე ტოტთან, რომ ნუ აი არ ვიცი, რაღაცა ძალიან დიდი სილამაზეა და ამ სილამაზეს მე ვეძახდი ჩემ ხეს ერთი პერიოდი გაგეცინებათ და მინდოდა სანამ ბატონი ბიძინა მოიფიქრებდა იმ ხის გადატანას, ხო მე მქონდა გუნებაში რომ აი ეს ხე გადამეტანა სადმე ჩემთან იქ კორპუსის წინ და დამერგო, იმდენად მომწონს და იმდენად ლამაზია, მაგრამ მე რო დავთვალე ძალიან ძვირი გამოდიოდა ამ ხის გადატანა, თან კუსტბას ვაფუჭებდი, ისეთ სილამაზეა რომ შანსი არ იყო აქ უფრო ლამაზად დარჩებოდა და ნახე რა დიდრონი ხეა, დავტოვე აი ეს დიდრონი ხე აქ. სამაგეროთ იმ ხემ, რომელიც ბიძინამ გადაიტანა, იქ სადაც გადაიტანა, მე მგონი გაიხარა და ეს კარგია. და კიდევ ერთი ფაქტი ვიცი, ერთი ხე რო ამოიღო 1000 დაარგვევინა იქ იმ ადგილზე. რამდენი გაიხარებს იმ 1000-დან არ ვიცი, მაგრამ ეს კარგი საქმეა. ერთ ხეს თუ მოვჭრით, დაარგოთ 1000. ამ ხრივ კუსტბა ძალიან ცუდ მდგომარეობაშია. მე სხვათა შორის ერთი რეპორტაჟი მომზადებული მაქვს თარჯიზე ჩვენს ონლაინ ტელევიზიაში, რომელიც არაჩერებს მუშაობას, მინდა გითხრათ, აი ამ თემასთან დაკავშირებით. კუსტბაზე დაავადებული ხეების დაახლოებით 30% იყო ამ ტყის მასივის. მონიშნეს და გაჩეხეს, იმიტომ რომ ხეებმა იცის ერთმანეთზე გადადება და დაავადება. ამიტომ ეს კარგი გააკეთა, ვინც გააკეთა, იმან ალბათ მერიის სამსახურებმა არ ვიცი. ხო, ნუ შესაბამისად სასუნთქად კუსტბა ერთ-ერთი საუკეთესო ადგილია თბილისში შემორჩენილი დამსვენებლებისთვის. და მით უმეტეს თუ იმასაც გავითვალისწინებთ, რომ აგერ კუსტბაზეც აღმოვაჩინე ის, რაც ლისის ტბაზე ვიპოვეთ. სავარჯიშო ტრენაჟორები. ეხლა აქ აღარ გავაგრძელებ მუშაობას და ვარჯიშს.
იმიტომ რომ ფაქტიურად იგივე გამოგვივა, ну კარგია, ყოველ შემთხვევაში დამსვენებელმა უკვე იცის რომ კუსტბაზეც გვაქვს საშუალება იმისა რომ ვივარჯიშოთ ტრენაჟორებს და არა მარტო ცოცხლად ვირბინოთ. მომეფერენ ხეები. კარგია. ყოველთვის და სხვათა შორის ძალიან ბევრის გამსმენია რომ რითი ფასდება დასასვენებელი ადგილი. რამდენად გამართულია იქ სტრუქტურა, რომელსაც ჩვენ ძალიან მოკლედ ვეძახით საპირფარეშოების ამბავში. დამავიწყდა ვლისის ტბაზე მენახა და დამავიწყდა თბილისის ზღვაზე მენახა, მაგრამ კუსტბაზე მახსოვს რომ ადრე აი აქ იყო საპირფარეშოები. აბა გამომყევი ერთი თენგო გვეწოდინება მაყურებელს რა ურჩიოთ საპირფარეშოში. ვაიმე რამხელა გველია, ნუ მაგრამ როცა ადამიანს საპირფარეშოში გინდა გველი ვერ შეგაშინებს. წამო აბა ვეცადოთ და გთხოვთ მოდი თენგო. ვაიმე რამხელა ეს. ახლა უფრო ჩაიფსავს კაც შიშით. ხო, აი ესენი არის საპირფარეშოები, რომელზეც ერთზე მიდგმულია და მეორეზე კრიტი ადევს. ანუ როგორც მივხვდით, ჩემო ძვირფასო დამსვენებლებო, კუსტბაზე ბაკა დაცლილები უნდა ამოხვიდეთ, იმიტომ რომ მოგიწევთ აი ფასიან საპირფარეშოებში შესვლა სავარაუდოდ, იმიტომ რომ აი რამდენიმე ინფრასტრუქტურულად გამართული ობიექტია და შესაბამისად თუ იქ არ შეხვალთ და რამეს როგორც იციან ხოლმე არ აიღებთ, მაგალითად წყალი 3 ლარი, 40 წეთრიანი წყალი, ისე ვერც 00-ში შებრძანდებით. იმიტომ რომ ეს დაკეტილია სამწუხაროდ. სავარჯიშოდ თუ ამოდიხართ მით უმეტეს კუსტბაზე, გარდა იმისა რომ დაისვენოთ, წყალი აუცილებლად უნდა წამოიყოლოთ, იმიტომ რომ ნუ მინიმუმ ლარი ღირს აქ წყალი და აი ხა მე პირი გამიშა და მე მგონი წყლის ფანტანი დავინახე და შენ რა გაიხარე, ნახე. აქ ეხა წყალს ველოდებოდი მე და მე მგონი ეს ერთი ალბათ კომუნისტების დროიდან აქ აღარ მოდის წყალი. სადმე გადაკეტილი ხო არ არის? არა, ამის იმედი არ ქონეთ ისე თქვენი წყალი წამოიღეთ ჯობია, ისე როგორც იქ საპირფარეშოებზე გაგაფრთხილეთ, იქაც კარგად დაიმახსოვრეთ და საერთოდ როგორც მივხვდი, ასეთ ადგილებში მაინც და მაინც გამართული არ არის ეს სისტემა და თავიდანვე უნდა გაითვალისწინოთ, რომ დაცლილი ბაკებით წამოხვიდეთ და აქ თუ შეეცდებით კიდე სიცხის გადატანას, წყალიც სახლიდან წამოიღოთ, თუ აქ ყიდვა არ გინდათ. მორჩა, დღევანდელი ჩვენი გადაცემაც დამთავრდა. ვეცადეთ თბილისში შემორჩენილები გაგვეხალისებინა ცოტა და გვესწავლებინა ისეთი ადგილები, სადაც შეიძლება დაისვენო ლისის ტბა, კუსტბა, ავიცი კიდე სად ვიყავით, თბილისის ზღვა. წინ მთელი აგვისტოა. სკანერის ბოლო გადაცემაა. მე არ ვიცი რამდენი ხნით გემშვიდობით, მაგრამ ყოველ შემთხვევისთვის მინდა რომ მშვიდობიანი ზაფხული გისურვოთ. მშვიდობიანი ყველა გაგებით, იმიტომ რომ რა ხდება ქვეყანაში და ქვეყნის საზღვრებს გარეთაც ამას ვხედავთ სამწუხაროდ. მშვიდობიანი დასვენება მინდა გისურვოთ. არჩევნების მშვიდობიანად გადაგორებათ, ჩვენი მედია არჩევნებამდე შევხვდებით კიდევ და მინდა გისურვოთ, რომ ყოველთვის გქონოდეს იმის ხალისი და რაც თავარია, ვაიმე, რამხელა რაღაცა დამაჯდა. ვაიმე. წეთიში. ვისურვებდი, რომ გქონოდეს ყოველთვის იმის ხალისი და რაც თავარია, შესაძლებლობა, რომ ღირსეულად დავისვენოთ. იმისთვის, რომ ღირსეულად დავისვენოთ, ჯერ ღირსეულად უნდა ვიშრომოთ. სხვათა შორის, საქართველოში, როცა შრომის დაფასებას ისწავლიან, მაშინ იქნება ყველაფერი კარგად. დროებით, მე ჟურნალისტი ბესო ჩუბინიძე, გემშვიდობებით. ნახვამდის.